მე მგონი დრო არის რომ გავარკვიოთ რა ღონისძიებები შეგვიძლია დავგეგმოთ უახლოეს დღეების მანძილზე და სწორედ ამიტომ ნინუცამ ზარა დახნით პლატფორმა ticket.gis მოგშორდით იმიტომ რომ უნდა გადავავლოთ ticket.gis პლატფორმას თვალი იმისათვის რომ გავარკვიოთ თუ რა მნიშვნელოვანი ღონისძიებები არის დაგეგმილი უახლოეს დღეებში და უნდა გითხრათ რომ თამაშობანაში საღდგომო მზადება დაიწყო 29 აპრილს და რომაის ბავშვებს შესაძლებლობა იქნება ძალიან სახალისო მეთოდით შექმნან ულამაზესი საღდგომო კვერცხები, ასევე დათესონ ჯეჯილი და მოამზადონ პასკის დეკორი. უნდა გითხრათ, რომ ელექტროვერკი 2 მაის 8 საათზე წარმოგიდგენ საქველმოქმედო კონცერტს პატარა გერდას დასახმარებლად. მას სასწრაფოს ჭირდება ოპერაცია იმისათვის, რომ შეძლოს სმენა. 5 მაისს კი აღდგომის დღესასწაულზე ანსამბლი შვიდკაცა წარსდგება თეატრის სცენაზე და გააჟღერებს ყველასათვის ცნობილ და საყვარელ ქართულ კომპოზიციებს ახლებურ ვერსიებთან ერთად. ასევე ანდრია გველესიანი და ბენდი მრავალფეროვან მუსიკალურ პროგრამას შემოგთავაზებთ. შეფმზარეულთა გუნდი კი გამორჩეული კერძებით გაგიმასპინძლდებიან, საღამოს დაასრულებს დიჯეი საბა აბრამიძე. ასევე კვირას 5 მაისს 4 საათზე ატომიკ ივენცი და სანდე ის წარმოგიდგენთ იოკოს, მისი ნამუშევრების ტრეკებისა და რემიქსების ჩამონათვალი ძალიან გრძელია და ყოველი მათგანი მსოფლიოს გრანდების ყურადღებას იმსახურებდა. ღონისძიება რამადა ბაი ვინდომ თბილისი ოლდ სიტიში გაიმართება. სპორტის მოყვარულებს კი გეტყვით, რომ ticket.gis-ზე ნახავთ Integra Fighting Championship 18-ის ღონისძიების ბილეთს. ჩემპიონატი საქართველოში პირველად სტარდება და 15 ივნის საღამოს 7 საათზე თბილისის სპორტის სასახლეში გაიმართება. გულშემატკივარი ევროპის საუკეთესო მებრძოლებს და 12 ბრძოლას იხილავს პროფესიონალურ MMA-ში. 18 მაისიდან ქსნის ორ ნომერში კი გამა მუშტიკრივის შეჯიბრებებია დაგეგმილი. მუშტიკრივი საუკუნების მანძილზე თბილისის და არამარტო თბილისის ქუჩებში იმართებოდა, სადაც უძლიერესი მებრძოლები უპირისპირდებოდნენ ერთმანეთს. ძირძველი საბრძოლო ხელოვნება კი სპორტის სახეობად რამდენიმე წელია რაც დაბრუნდა საქართველოში. ხოლო თუ იახტის მართვის შესწავლა გსურთ, სწორედ ticket.gis-ზე შეგიძლიათ ნახოთ თბილისის საელქნო კლუბში არსებული სასწავლო კურსის ბილეთი. კურსის გავლის შემდეგ შესაძლებელია მონაწილეობა მიიღოთ საერთაშორისო რეგატებში ეკიპაჟთან ერთად. ასევე თბილისის საელქნო კლუბშია შესაძლებელი ლაზერის ტიპის შორტბორდის მართვის შესწავლა. ლაზერი არის ოლიმპიური დისციპლინა და პოპულარული სარბოლო იახტა, რომლის შესწავლაც არც ისეთი რთული გახლავთ. ინტენსიური გაკვეთილი შეიცავს თეორიას და პრაქტიკას ინსტრუქტორთან ერთად და ბოლოს ექსპერიმენტული და ელექტროაკუსტიკური მუსიკის საღამოების სერია ზენარი კლუბში ბასიანი წარმოგიდგენთ ნორვეგიული ავანგარდული ჯაზის ერთ-ერთი ცენტრალური ფიგურის მკვლევარისა და კომპოზიტორის სტიან ვესტერჰასის ცოცხალ შესრულებას. ღონისძიება კლუბ ბასიანში ხუთშაბათს 9 მაისს საღამოს 9:00-ის ნახევარზე გაიმართება. ზენა არის საღამოზე ასევე წარდგება თბილისში დაფუძნებული მუსიკოსი, ვოკალისტი, კომპოზიტორი და მწერალი აინე მერმე, იგივე ატოკა ნაცვლეშული. სწორედ ასეთი გახლავთ იმ ღონისძიებების ჩამონათვალი, რომელიც უახლოეს დღეებში გახლავთ დაგეგმილი, ასე რომ ticket.gis პლატფორმას თუ გადაავლებთ თვალს, ბევრი საინტერესო ღონისძიება დაგხვდებათ.